თამაშა საერთ FM-ის დროს დადგა ფორტუნას ეთერში. ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი თამრიკო ჭოხონელიძე გვყავს სტუმრად. ქართველი ყველასთვის საყვარელი, კიდევ ერთხელ დავამატებ, მომღერალი და მუსიკის მცოდნე. რაც უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ძალიან კარგად გასწავლონ ის, რაც ყველაზე ძალიან გიყვარს. მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობა. პირველ რიგში, ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მაინც თითოეული სტუმრობა გარისკვა, თუ შეიძლება ასე ითქვას, მიუხედავად ყველანაირი ესე იგი წესების დაცვის და ამისთვის უდიდესი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ და თქვენი საყვარელი მსმენელისთვის ძალიან საინტერესო ინტერვიუ გველოდება წინ. შევეცდები მეც, რომ საინტერესო ვიყო. პირველ რიგში ვიცით, რომ ქალბატონ თამრიკოს ჰყავს არაჩვეულებრივი ოჯახი და ის ქალბატონი, რომელიც მე ძალიან მიყვარს, აუცილებლად გამოჩნდება რამდენიმე დღეში ჩვენს Facebook-ზე და არა მხოლოდ რადიო ფორტუნას ეთერში. ძალიან დაკავებულია მარიამი, როგორც მე ვიცი, და უამრავი საინტერესო პროექტი მიუხედავად პანდემიისა კეთდება. ახლაც ჩაწერაზეა. მე კოკოზეც ვიტყვი 2-3 სიტყვას, იმიტომ რომ კოკო ეს ის ადამიანია, რომელმაც თავისი განსაკუთრებული ნიშა დაიკავა ქართულ საზოგადოებაში, მას ბევრი ადამიანი სცემს პატივს და უყვართ მისი შემოქმედება და გარდა ამისა არის წამყვანი სატელევიზიო ეთერში. მე ყოველთვის მახსენდება მარიამის კონკურსში მონაწილეობის ძალიან საინტერესო ისტორია. როდესაც ის ამ კონკურსის გამარჯვებული გახდა და საოპერო სფეროში შედგა ფეხი. ძალიან ემოციური იყო ჩემთვის ეს ყველაფერი სანახავად. კულისებში ვიდექი მაშინ და მეუღლე გია როინიშვილი ასევე მე მგონი ყოველთვის საყვარელი, არა? ხო ასეა, ესეთი პიროვნება. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში იმ რუბრიკით, რომელსაც თქვენ თავად მართავთ. ეს არის ტელეკომპანიის ეთერში გადის ეს რუბრიკა და მომიყევით როგორ მოხდა, როგორ დაგითანხმეს, რომ წაგეყვანათ ეს რუბრიკა. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით მოგიყვებით, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო. ყველაზე ეს ცეთ ყოველთვის ფიქრობდი ხოლმე, რომ რაღაცა იმ მომცემდები საშუალება, რომ მე რაღაცნაირად ის ადამიანები, ვისაც ძალიან დიდი დამსახურება ქართული ესტრადის და არა მხოლოდ ესტრადის წინაშე, ჩვენ სფეროში, მუსიკალურ სფეროში, რაღაცნაირად ეს ხალხი ძალიან ბევრი დაიკარგა, ყოველ შემთხვევაში ბევრი სახელი და გვარი და ძალიან მინდოდა, რომ აი ამ ხალხს მოფერებოდი და უფრო მეტად ასე ვთქვათ, გამეხსენებინა და თუ ვისაც არ ახსოვდა გამეხსენებინა და ვისაც ვინც საერთოდ არც უნდა იცოდეს, იმიტომ რომ უბრალოდ მათი ბრალი არ არის ეს რაღაცნაირად წყვეტა ხდება და არსად არ არის იმ ადამიანების შესახებ ასე ვთქვათ ინფორმაციები, მათთვის თავიდან გამეცნო ის სახელები, იმიტომ რომ არა ისინი დღეს ქართული ესტრადა არ იქნებოდა საერთოდ. დღეს ძალიან ბევრი ადამიანი არ იამაყებდა თავისი მუსიკით, იგივე კომპოზიტორებს გულისხმობ მე, ქართულ შემსრულებლებს გულისხმობ და ასე შემდეგ. მაგალითად აი თუნდაც ცინუკი დადიანი, რომელიც ქართული ესტრადის აი საწყისი იყო, ეს ადამიანი სათავეებთან იდგა და რომელიც აი არავინ იცის და მე სრულად შემთხვევით კუკი სასაფლაოზე წავაწყდი, ნუ თუ შეიძლება ითქვას, ნუ ისეთ საფლავს, რომელსაც არ ყავს პატრონი და ერთად არიან ხელოვნების რამდენიმე აი ასეთი წარმომადგენელი დაკრძალული, მათ შორის აი ეს მედიდური დადიანის ქალი, წარმოიდგინეთ, რომელსაც არ ყავს მიმხედავი. ეს იყო ჩემთვის აი ისეთი რაღაცა საშინელი ტკივილი, რომ მე აი სწორედ მაშინ კიდე უფრო მეტად აღმეძრა იმის რომ სადმე მომცემოდა იმის საშუალება, რომ აი ასეთი სახელები და გვარები, თუნდაც დღეს უკვე როდესაც უკვე გარდაცვლილსაც კი არ ყავს პატრონი, აი ცონდა. თუმცა მე ვიცი, რომ თქვენს მოსწავლეებს იმ არაჩვეულებრივ ბავშვებს და ახალგაზრდებს ძალიან დიდ საქმეს უკეთებთ, არამხოლოდ იმითი, რომ მუსიკალურად ისინი წარმატებულები ხდებიან, არამედ ძალიან ბევრ ცოდნას, მნიშვნელოვან ცოდნას იღებენ. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი მოვალეობა, ეს არის ჩვენი, აი უბრალოდ დანიშნულება უფრო სწორედ რა, ჩვენი პედაგოგების, იმიტომ რომ აი თუ არ შეაყვარე, თუ არ მოაწონე, თუ არ რაღაცნაირად გული არაუჩუყი, არ გამოვა ეგ და ხანდახან ჩვენ პანთეონშიც დავდივართ ერთად და აი რაღაცნაირად იმ ხალხს პატივს მივაგებთ ხოლმე. ხა მე უბრალოდ მინდოდა, რომ ეს ყველაფერი კიდე გეუბნებით რაღაც აი სხვა ჭრილში კიდე დამენახებინა ჩვენი თაობისთვის და შვილების თაობისთვის და შვილიშვილების კიდე. და უცბად მაშინ, როდესაც აი ეს არის ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი, მე პოლიტიკურად ცოტა სხვა ხაზზე, ასე ვთქვათ, სხვა წარმოდგენა, სხვა აზრზე ვიდექი და ნიკა გვარამია, რომელიც სხვა აზრზე იდგა და აბსოლუტურად სხვა ხაზს ავითარებდა
მე მეძახის და მეუბნება რომ მე ძალიან მინდა რომ თქვენ წაიყვანოთ ჩვენთან ასეთი რუბრიკა. იცი რა, ერთი მომენტი მქონდა ძალიან როგორ გითხრა, დიდი პაუზა, იმიტომ რომ პაუზა არა იმიტომ რომ დავფიქრებულიყავი, დავშოთ თანხმობა მიმეცა თუ არა. პაუზა იმისა რომ ეს რეალურია, მართლა აკეთებს ამას ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად სხვა რელსზე დგას და ძალიან ხშირად ადამიანები ერთმანეთის დაპირისპირებით უბრალოდ ხარობენ, რა, რომ აი ეს იმას უპირისპირებს, აი სხვა აზრზე დგას ის სხვა. უცბად აი აბსოლუტურად სხვა საპირისპირო მხრიდან თუ შეიძლება ასე ითქვას. ტრები არასდროს არ ყოფილვართ და არც არასოდეს ვიქნებით დღესაც ის, ვინც ჩემ აზრზე არ დგას ან და მის აზრზე არ დგავარ, ეს არ არის სამტრო ამბავი, ეგ ვერ შევიგნეთ ქართველებმა. და ისე გამიხარდა, აი ისე გამიხარდა, სიმართლე გითხრა, არც დავფიქრებული. მე არ ვიცოდი ეს ისტორია. კი, კი, და სადაც აი პირველი რაც თქვი, რომ ხე სადაც კეთილ საქმეს გამაკეთებინებენ და საერთო საქმეა ჩვენთვის. იქ დგავართ თუ აქ დგავართ, ეს უკვე ის ნაწილია ზუსტად და ის სფეროა, რომელმაც არ იცის მხარე. სიმღერა მარიცის მხარე. ეს უნდა მეკითხა, რომ კულტურა არის თუ არა ის სფერო. არა, გენეცვალე, არავითარ შემთხვევაში ჩემოკარგო, არავითარ შემთხვევაში კატეგორიულად არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი და სიმღერა ისეთი რამ არის, რომ მტრებსაც აერთებს ერთმანეთთან, თუმცა ეს ქართველები, რომელსაც საბოლოო ჯამში ქვეცნობიერად ჩვენ ძალიან გვიყვარს ერთმანეთი, უბრალოდ რაღაც დაგვემართა. ძალიან საინტერესო ისტორია მოვისმინე, ნამდვილად ექსკლუზივია, არავის არ მოგისმენია აქამდე და საუბრობდით რომ აი კოვიდის დროს რა ისტორიები გადაგხვდენია, როგორ ვურთხილდები ჩვენს ჯანმრთელობას, ქალთან თამრიკოს რომ ორი უდიდ ისეთი უკვე დიდი შვილიშვილი ყავს, ამაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად, მაგრამ მანამდე ძალიან გთხოვთ ეს ეთერში მომიყევით ეს ისტორია. არა, არა, უბრალოდ ის რომ ჩვენ თავს არ ვურთხილდებით და რატომ გას გონია რომ ჩვენ არ გვაქვს და არც დაგვემართება, აი ეს საკმაოდ საშინელია და ეხა მოვდივარ სადაც მაღაზიაში აღმოჩნდი, როგორც ვიყავი შესულე, დავინახე რომ დაახლოებით აი დედაჩემის ტოლა ამ ასაკის ქალბატონი მშვენივრად გამოიყურებოდა და დავინახე რომ ხველზე დაადო ორი თითი. და მეორე თითით მოგლიჯა ის ყველი და გასინჯა და დააგემოვნა და შევწუხდი ამაზე და ესე ძალიან ჩუმად მიუნიშნე მას გამყიდველს რომ მეუთხე შეიძლება მეთქი ეს ადგილი აჭერით თქო და ამ ქალმა დამინახა ეს თან გაიგო კიდეც ეთქობა ჩემი ნათქვა მე მობრუნდა და მე არ მაქვს კორონაო მითხრა მე ხე არც მე მაქვს მაგრამ არ ვიცი მაქვს თუ არა ახლა ნამდვილად ამჭერს მაგრამ ჩოხო არ ვიცი გაქვს თუ არა თქო ა მოკლედ ეს კაი ძალიან გაბრაზდა ამაზე და რა ატყდა ერთი ბევრი ილაპარაკა ბევრი წინადადება მოაყოლა და ბოლოს თქვა რომ აი ასეთი ლაწირაკები რო კიდე რაღაც გაგიგებს მე ვთქარი გამყიდველს მოთ აღარ ვარ გაბრაზებული ამ კაზე ლანცხოს რაც და იმიტომ რომ ძალიან კარგი კომპლიმენტი ისეთი კომპლიმენტი გიწრა მე თუ ლაწირაკი ვარ აღარ ყოფილა საშველი და ამ ლაწირაკს ორი დიდი შვილი შვილი ყავს უთქრამ ხალხმა მაგრამ ნუ კარგად ჩაიარ ამ ამბავმა მაგრამ აი საღასნაც უნდა გავფრთხილდეთ რა არსებობენ თურმე ადამიანები ვინც ვერცნობს თამრიკო ჭოხონელი ეს ძალიან გამიყვება. YouTube-ის პირბადეში რა მოგივიდათ ათა? რა უნდა მოგეხსნათ პირდაპირ და დიდი? არა, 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 მე რა ხუმრობით ეს რა თქმა უნდა. არა, ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ სადღაც მნიშვნელოვან საქმეზე მისულ ხარ და აი ძალიან გდომებიათ, რომ სიტყვაზე ურიგოდ გასულიყავით სადღაც. ეხა პირდაპირ ყველაზე მეტად ვეპრანჭები ხომ, აი ვეპრანჭები რასაც ხია და თვალებს უჟუჟუნებ ხოლმე პატრულს, როცა ვარღვევ რაღაცას ხო და ერთხელ ძალიან დაღლილი ვიყავ, ეს საშინელი დაღლილი არ დამავისდება. ძალიან მიყვარს მეგრელები, იმიტომ რომ მე აი თითი აი ნათესა და ბებია ქით ამ ხარ ერთი, მოკლედ სამეგრელოში ვიზრდებოდი ნახევრად, აი გაზაფხულობით გიჟდები, ისე მიყვარს მეგრელები და მოკლედ ასეთი მეგრული ინტონაციით მიპასუხა რა ჩინის იყო და გამაჩერა. გამაჩერა და მეთქე რა დავაშავე მეთქი, ესეც სახე კი მაქვს, მე ვფიქრობ იგება მიცნოს და როგორ კაცო ტელეფონზე ლაპარაკობდი, მიქნებ მე ლაპარაკობდი, მითხრა მე ვთქარი არა მეთქი მართლა, აი ვიცი, მაგრამ ბოდიში აი ამჯერად იქნებ მაპატიოთ მეთქი მართალია ტელეფონზე ლაპარაკობ და უცბად ჩამავლო რომ ღვედი მაქვს ნახევარზე გაკეთებული, უცბად გავიკეთე ეს ღვედიც, ნუ სუდათ მოვიკეცი ვაღიარებ და ნახევარზე მაქვს ღვედი გაკეთებული და ჰო აგერ თუნმე კიდე ღვედი მეორე შენიშნა იძახის და მე ვთქარი ღვედი რა არ მიკეთია მეთქე აი ძალიან თავხედურად მეუბნები ვერც ცნობს ხო და ეს რა ქვია გაჩერდა და აა ალბათ პოდრუჩკი გაგიკეთათ ხომ ღვედმა მეონება და ვერ მიცნო რაც თავარია და უცბად მომეცით საბუთებიო მივეც საბუთი და გაჩერდა ეს ხარ თმკითხა მე ვთქარი დიახ მეთქი და გაჩერდა და ალბათო თამრიკო ჩვენ თქვენი უსაფრთხოებისთვის თორე თქვენი ჰანგების ჯირი
ანგები იყო მერე მომდიოდი და სახში ყვებოდი და თელი ოჯახი მერე იცინოდა ხოლმე ჩემზე რაღაც ქენი ჰანგების ჭირი მე ქალბატონო თამრიკო მაგრამ მსგავსი რა პატრულს ძირითადად აი ცდილობ ხოლმე რომ პატრულმა მიცნოს და რატომღაც ხანდახან ვერ მცნობენ აი მერე როცა საბუთს მიხედავენ ხოლმე საბუთში ხდება ვერ ვიტყვით სოდვას აი ძალიან ბევრი უმეტესობა მაინც ძალიან დიდი სიტყვით მხვდება და პირიქით მადლობის მეტი არაფერი მეტი. და ბუნებრივიც არის ეს ყველაფერი გაპრანჭვაზე ავსტალაპარაკდით და მე მინდა ვიკითხო რომ როგორია გიაროინიშვილის სახლში. ა მე იმ გაპრანჭვას ხარ გულისხმობდი პატრულთან, თორე კარგად ყოფილა ჩემი საქმე. არა, არა, უბრალოდ გია როგორია, გია არის ხა ძალიან სასაცილო. იმიტომ რომ ესე იგი არ ვიცი, ასე არასდროს არაფრის შეშინება, როგორც ამ პანდემიის და არ ჩაკეტილი სახლში, აი ოთახში არის ჩაკეტილი და როგორც კი ვიტყვით რომ სადღაც მივდივართ, სად მიდიხარ? ბევრი ხალხია იქა? პირბადა გიკეტია და აი სადეზინფექციო ხსნარი რომელიც ხელში მიჭერს, გინდათ და აქ არის გაჩვენეთ? აი აი გიას ვაჩვენებ თუ მიყურებს, აგერ მიდევს სადეზა ყველგან ისპირტებს. ჩვენც დავახვედრეთ, ბატონო გია. იმდენი სადეზინფექციო საშუალება რომ? ასე რომ გია არის განსაკუთრებით მე უკვე ბავშვებთან, აი ნუ ძანსთან ესეთი მოუბაუცფა სხვანაირი ბაბუა და ეს ბავშვები კიდე ნუ ელენე ძალიან აუტანელია, მაგრამ გიას ძალიან კარგად იმიტირებს გადასარევად, გია როგორ უსმენს, აი ასე როგორ უსმენს მუსიკას და როგორ იძახებს, იფ ესე აკეთებს და აი ბაბუ ესე აკეთებს და აჰა მე ვთხარი, დაგიდგა დრო უკვე რომ შვილიშვილები იმიტირებენ შენს ყველა საქციელს. მე მახსოვს საქართველოს ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც ამ ბოლო დროს ჩაწერა მან პანდემიამდე. ხო ესე, ხო სწორად მახსოვს, რომ მეშლება. შენ რა იცით ვირფასო. ხო და ამაში იყო საქმე, რომ თქვენ იყავით ინსპირაცია, რომ ეს ხო არა ხო? ყოველ შემთხვევაში მე არა, ჩემს გარეშე ჩაწერა და მე საქართველოს გიას აი ხმა რაღაცა ოდნავ რაღაცა ის დაძდევს, აი როგორ ქვია რაღაცნაირი, აი ხინწი კი არა, აი რაღაცნაირი ბზარივით არის, რომელიც უხდება ძალიან საქართველოს და რო მე ძალიან მომწონს ხოლმე, როცა გია მღერის, მაგრამ ეხა ძალიან იბრანჭება ბოლო პერიოდში. რამდენ წლიანი სიყვარულის ისტორია? 5 ნოემბერს ოფიციალურად როდესაც ანუ 32 წელი და მანდა 33. 33. მოსალოდსაც გვაქვს საქმე. მე მგონია ეს ქორწილების იმაში ვერ ვერკვევი დიდათ ოქროს ბრილიანტის და ასე შემდეგ როგორიც არსებობს და ნუ ვერცხლის გადაიარა, მაგრამ ვერცხლის გადაიარა მაშინ როდესაც ერთად დავიხავით. როგორ შეიძლება ჯურჯუმა დაღნიშნეთ მაინც ახლებში, იმიტომ რომ მიხარია, როდესაც ოჯახი არის ერთად. ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს და მე ასე ვარ გაზრდილი. ასეთ ოჯახში და ძალიან მიხარია თქვენი ერთად ყოფნა. მადლობა. გავაგრძელოთ. ძალიან ბევრი ჯილდო, რომელიც თამრიკო ჭოხონელიძეს მიუღია წლების განმავლობაში, იცი რა არის, არ მოუყვები ამ ყველაფერს, ყველაზე განსაკუთრებულად რომელი გაგეხარდათ, იმიტომ რომ ის ორდენი, ეს ორდენი, ის აღიარება, ეს აღიარება, თვითონ იავნანა რა დღირს, მე ასე ვიტყოდი, მაგრამ თქვენთვის მთავარი რომელი გეტყვის? იცი რა, ალბათ ცოტა უცნაური იქნება ხა ჩემ გარდაც მე ეხა მოუყვები, მაგრამ გარდა იმისა რომ მე მაქვს იაკობ გოგებაშვილის სახელზე, აი იავნანას შემდგომ რა და ბევრი ორდენი წამო, ბევრი ეს ჯილდო წამოვიდა. კიდევ დები შხნელების სახელობის ეს ჩემთვის ძალიან საპატიოა. მე სოფიკო და თინიკოს. გვაქვს ეს ჯილდო მიღებული და მე უკვე აღმოჩნდა რომ როდესაც ჩვენ შევასრულეთ მეგრული ტრიო, თქვენ გახსოვთ ის ტრიო. მე მირეკავს ჩემთვის ისეთი ძვირფასი ადამიანი რომ უბრალოდ ვერც წარმოვიდგენდი ოდესმე თუ ის ჩემს ტელეფონს აკრეფდა და ეს იყო მურმა ლებანიძე რომელმაც მითხრა რომ შენს მეგობრებთან ერთად ანუ ვისთან ერთადაც მიმღერე შენ მიიღე სახელმწიფო პრემია იცი რა იქიდან გამომდინარე რომ მე დღემდე ასე ვთვლი რომ ერთ სიმღერისთვის სახელმწიფო პრემია ცოტა არ იყოს სახელმწიფო პრემიის მინიჭება ცოტა არ იყოს რაღაცა პოლიტიკურს გავდაიქ და არ მიმაჩნია სწორად. თქვენ თუ დამიჯერებთ იქ სადაც იწერება CV ჩემი, მე არსად არ წერ რომ მე სახელმწიფო პრემიის ლაურეატი ვარ. თუ მე დავიმსახურე როდესმე სახელმწიფო პრემია და რა კონკრეტული სიმღერისთვის, მე ვიქნები ძალიან ამაყი. და აი ამისთვის პირდაპირ გეტყვით, ეს ყველაზე დიდი ჯილდოა, ხო, სახელმწიფო პრემია. არ ვამბობ. და ეხა უბრალოდ იმიტომ ვამბობ რომ აი ხაზი გაუსვი რამდენი ჯილდო გაქვსო მიღებული მაქვს მაგრამ
მე არ ვთვლი რომ ეს ჯილდო არის დამსახურებული. მიმიხვდით ხო? რაღაც მაშინ პოლიტიკური იერი ქონდა ამას. ისეთი წვავე მდგომარეობა იყო მაშინ და რატომღაც აი მეგრული ტრიოსთვის მივიღეთ ეს ყველაფერი და ერთი სიმღერისთვის სახელმწიფო პრემია. არ მგონია რომ სწორია. ძალიან გაუკვირდა. ისე გაუკვირდა, ვერ წარმოიდგენ რა სამი. კი, მაგრამ თქვენ ზოგადად ძალიან პირდაპირი ხართ და ზუსტად პირდაპირი რო ვარ, იმიტომ აუხსენი ბატონ მურმანს ეს ყველაფერი და მე არ მივსულვარ ამ პრემიის ასაღებად. მესმის. თუმცა მე კიდევ ერთხელ ჩამოვთვლი 1998 წელს დაჯილდოვებული ღირსების ორდენით 2016 წლის 15 დეკემბერს ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ გაიხსნა თამარ ჭოხონელიძის ვარსკვლავი. ეს ნამდვილად ძალიან დიდი ჯილდოა. ვერ მიგიყვავთ იქამდე და ბოლოს მაინც გადმოვიდა. კი, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ის, რასაც ძალიან დიდი სიამოვნებით როგორ გითხრათ, თვითონ ინფორმაცია იმის შესახებ უნდა გახსნილიყო ვარსკვლავი. პირდაპირ გეტყვი, ხა ვერაფერს ვერ დავმალავ იმას, რომ არ გაოპრაჭულარ, ძალიან გამიხარდა. ერთადერთი იყო ის, რომ მე ვთქვი, რომ ჩემამდე ეს აქ არ ვამბობ. და იმიტომ არა, რომ მე კარგი გოგო ვარ, არა, სწორად გამიგეთ, იმიტომ რომ ხებმაც ალბათ უნდა გაითვალისწინონ. იმიტომ რომ მე ვთქვი, მაშინ ჯერ კიდევ არ იყო რამდენიმე ვარსკვლავი გახსნილი, ხა არ მინდა თქვა. მაგრამ ნანული აბესაძე, როდესაც აი თაობის წარმომადგენელი, რომელსაც არანაკლები წვლილი აქვს ქართული ესტრადის ასე ვთქვათ განვითარებაში. არა აქვს ნანული აბესაძეს ვარსკვლავი გახსნილი და აი გუთხარი ზუსტად რომ ცოტა უხერხულად მგონია, უხერხულია, როდესაც აი ნანული აბესაძის თაობიდან ნანული აბესაძეს სახეზე ყავს და არ არის მისი ვარსკვლავი გახსნილი, არ არის რა რალმაზი. და პირდაპირ გეტყვით, აივსო იქ ვარსკვლავებით ყველაფერი და 4 გიას ვარსკვლავი არა, აქ არა და 4 გიამ სიტყვა თქვა. ქართულ ესტრადაზე. კეთახმებით. და სერიოზული განაცხადი გააკეთა. მაშინ, როდესაც ერთხმიანმა, ასე ვთქვათ, სოლო შემსრულებლებმა, მაშინ უბრალოდ აი ძალიან სერიოზულად დაიფყრეს სცენა და მრავალხმიანობა დაიკარგა საქართველოსში, ქართულ სცენაზე. და 4 გიამ ზუსტად აი გააკეთა, რომ იმ ტრადიციებიდან მოყოლებული, რასაც გპ-ის კვარტეტი ერქვა, სწორედ აი ის ხაზი გააგრძელა და ისეთი ძალიან საინტერესოდ გაახსენა ხალხს ეს ყველაფერი და თვითონ დაამკვიდრა ასე ვთქვათ, ეს 4-მიანი ჟღერადობა ძალიან სა დღესაც არა აქ 4 გიას და აბა გავს გახედეთ რა ხდება ვარსკვლავი. იმიტომ კი არა შეიძლება მეც მათ შორის ვარ, მაგრამ არის ვიღაცა, იმიტომ რომ შე როდესაც შე შვილიშვილს მიიყვან ვარსკვლავთან და დააყენებ, ეს ვისი ვარსკვლავია რომ შეგეკითხება, შენ უნდა უთხრა ის ვინ იყო და არის ხანდახან რომ შტერდები და იძახი რომ არ ვიცი. ვისი ვარსკვლავი არ უნდა იყოს? მამაგას როგორ ვიტყვი, მაგრამ განსაჯა განსაჯოს ხალხმა. საუბრობდით თაწმინდის პანთეონზე, დიდუბის პანთეონზე და ასე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველგან არის პატარ-პატარა პრობლემები, ამას ток-შოუ ჭირდება, რომლის განმავლობაშიც კარგად განვიხილავდით. ბევრ ჩვენთვის გულის, როგორ ვთქვათ, აი თუ რაზე გვტკივა გული, თუ ვის გულ შემატკივრობთ და ასე და ასე შემდეგ. თუმცა რამდენი ადამიანიც ამცნობს იმდენი აზრია, მაგრამ ჭეშმარიტება იბადება სწორედ აი ამ საუბრებში და მუსაიფში. საუბრობდით ფილმებზე და გადმოვხტი უცებ ამ თემიდან: ანტიმოზივერიელი, სპირალი, ოპერაცია ვუნდერლანდი. მაგრამ გარდა ამისა, მოდით ის ისტორია მომიყევით, რომელიც აი ახლა ჩვენ მოვისმენთ მხოლოდ და ჩვენს მსმენელს არ მოუსმენთ. ეს რამდენად საინტერესო ხო ეს ისტორია? უბრალოდ ჩვენ ლაპარაკობდით უფრო ამაზე, ვარსკვლავებზე, ხო? და ნუ მე გადავედით უბრალოდ იმაზე, რომ კარგია, რომ აი პანთეონშიც შეხვიდე და ყველა საფლავის, ასე ვთქვათ, ვინც არის დაკრძალული, ხო, იცოდე ვინ ვინ არის და სათქმელი მაგარი. აი მარტივი მაგალითი შევთქვათ, რომ აი შვილიშვილი რომ მიყვავს თუ მოსწავლეები თუ მიყვავს, რა თქმა უნდა, იცოდე ვინ არის და არიან ნუ ხარ რამდენიმე ისეთ საფა მე თვითონაც რო არ ვიცი, ანუ ვიცი, რომ ნუ აბსოლუტურად ცოტა უცნაურია აი საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში, ხო? მე ჩემო სტუდენტებმა ერთხელ მოკლედ მითხრეს, რომ ჩვენ დიდუბის პანთეონში სად ნაპოფი არ ვართო და რეზულაღიძეს ადარი დაკრძალული, ამაზე წავიდა ლაპარაკი და ნუ მე რა თქმა უნდა ლექცია იქვე დავტოვე, ჩავიჯინე მანქანაში ყველა, წავედით რეზულაღიძეც, სულხან ცინცაძე, აჩილ კერესელიძე, სულხან ასიძე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დიდი დიდი ადამიანები არიან მართლა დაკრძალული, რაღაცა გაქვს ხანდახან სული, აი პატივი მიაგო უბრალოდ ამ ადამიანებს და მე მოკლედ მე მითხეს, გოგიდოლიძე თაქარიო დაკრძალული
გაგზავნილიო და გოგი არ ამეთქი მოთხარ წავიყვანეს საბურთალოზე იმიტომ რომ გოგი სადაც არის დაკრძალული ცოტა უფრო ზევით იდოლაგურგულია არის სესილია თაყაიშვილია იპოლიტე ხუჭე ძალიან დიდი ადამიანები და ამიტომ მე ხა ვიღაცას არ ეგონოს რომ მე სასაფლაოზე დავდივარ არა უბრალოდ ხა მარტო ისე მოხდა იმ ხო მოხდა რაღაც დაემთხვა ხო ხო და მოკლედ ისე გოგი დოლიძის საფლავზე არის რა ქვია მაგას საქართველოს უკა და ეს რატოაო მკითხეს და ნუ მე რა თქმა უნდა განვუმარტე რომ მე ხარ იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიმღერა იმღერა საქართველოს და რაც თავი ყველა მეთქი აი ყველაში სული და გული ჩადო და ისე მღეროდა მეთქი საქართველოსზე რომ მართლა აგეტირებოდა მეთქი და უცბად გამახსენდა რომ ბევრზე რომ თქვი აი თუ კი ვინმე საქართველოსი იავნანა არ დაწერილი მე მაგ ნამღერი ყველა და ერთი რაც უთხარ მე ხარ აი ვიბარებ მეთქი და თან ძალიან გაუგნებელი სახებით მიყურებ თან ბავშვებზე უბნები იმდენი იავნანა მაგ ნამღერი მე უთხარი რომ აყვანი არ დამადგა საფლავზე ვეშა დაგიბაროთ ჯერ ადროს ამაზია საუბარი ზოგადად იშოდას თუნცა იყო სადღაც სიმართლის ერთი მარცვალი მაინც ამ ყოველ შეიძლება ვიღაცას წაწყენოდა ხო იდეის დონეზე ერთხა და მოკლედ არ გააჟღერებ ეს იდეა კონსტანტ თამრიკო რა არ შეიძლება ფილმებს მაშინ გეტყვი ფილმები მე ერთი რაც ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი ნამუშევარი ეს არის იავნანა და დანარჩენი მე მგონია რომ ის ფილმები რაც შენ ჩამოასახელე უფრო გიული ჭოხონელიძის ფილმებია იცი მე ეხა გეტყვი ჩემსას მაგას არ ვიმტრო სპირალიც ბატონი გიულის აი მე მგონია რომ უბრალოდ მოკლედ ჩემი ფილმები გეტყვი ხა რა არის მე არ დამიწყია ასე ვთქვა ხატრული ფილმებით დავიწყე მულტფილმ აჰა, ეს არის. ხო, აი ეს ნამდვილად არის, არც არავინ არ იცის, ხო, მულტფილმით, მაგრამ ხო, რა იცი, ჩემი თემა, ასე ვთქვათ, გავყიდე ხა მინდოდა იქ რაღაცა მე ჩვენ. არაუშავს, იქ გაგრძელდება. არტეფემი დაიწყება და იქ გაგრძელდება. მულტფილმებით დავიწყე, მაშინ არ ვიტყვი რომელი მულტი გინდა, მაინდა მაინც თქვა. აბა როგორ დავწეროთ მე ფორტუნეჯიზე? არგი. ეს არის გოგონა და ბატი. ჰერი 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 სამთესამთა თანაცხერი ძალიან პატარა ვიყავი მაშინ როდესაც ირაკლი გიგაური ბატონი ირაკლი დამიკავშირდა და მოკლედ მე სიმღერა ვიმღერე მე იყო ეკა და ბეკეკა ეგეც სიმღერა ნოდარ მამისაშვილის ეგ არ არის პოპულარული იმდენად მე იყო ასეთი ფილმი სიყვარული ხანძარი და პომპიერო გახსოვთ თქვენ ეს ფილმი და აი იქ და პატარა ვიყავი მაშინ, ძალიან პატარა და მეხვეწებოდნენ რომ ეხლა უნდა წარმოიდგინონ რომ ვიღაც გიყვარსოდა რომ ხა მარინა საღარაძე გმირი ვისაც მე ვახმოვანები დიდი დიდი იყო უკვე და ნუ მოკლედ ვიმღერე იაკობ ბობოხიძის სიმღერა და მე არის ერთი კადრი სადაც რუს ეპრანჭება ეს გოგო და რუს მეხანძრეს ხო და იქ აქ ჩაწერილი ვითომ თავის ჩანაწერს უსმენს და იქ ზარიკო იზალეს აი რაღაცა ზიკინას მსგავსი მანერით მღერი მე ამ ფილმში და მოკლედ აი ეს ფილმები ესე მაგ რა რაღაცნაირად მოვედი მე იავნანამდე მაგრამ ერთი რამე და ცოტა სერიოზულად უკვე ამ ამასთან დაკავშირებით თქვა და ზოგადად ფილმებთან დაკავშირებით და ამ ფილმებში მომღერლების მუშაობასთან დაკავშირებით ძალიან ცოტა ფილმს ნახავთ სადაც წერია ვინ მღერის იმ ფილმში არდა შეხვედრა მთაში ნანი ბრეგვაძე მღერის ეს გავად მერე მოვა თაობები, რომელსაც საერთოდ არ ეცოდინება. აი ამიტომ ვაკეთებ იმ რუბრიკაში კიდე ძალიან დიდი ყურადღება მაქვს ამაზე გამახვილებული, ვინ მღერის იმ ფილმში. იმიტომ რომ ისეთი ადამიანები მღერიან მაგალითად აი სულ ცოტა ხნის წინ გამოვაცნობინე მე და ვერ გამოიცნეს ძალიან გაუჭირდათ მართალი, მაგრამ თოჯინები იცინიან ულამაზესი დუეტი როგორ მინდა შენ სიყვარულს ლამაზო. იცით ვინ მღერის მედია ძიძიგური და რობერტ ბარძიმაშვილი, იმიტომ რომ არავინ არ იცოდა. მაგალითად მე როგორც ვიცი, იერისუბნის მელოდიებში, ვერისუბნის მელოდიებში არ წერია ვინ მღერის. არ შეიძლება ეს და აი ეს სწორი დამოკიდებულება არ არის და მინდა ვითხრა აი ნანა ჯანელიძეს უდიდეს მადლობას ვხდი იმისთვის რომ ნანა ჯანელიძემ ეს კი იავნანა თავისთავად სიმღერა როგორცაც მოვლენა იქ მთავარი გმირია ფილმში და დაიწერა რომ ღერის თამრიკო ჭოხონელიძე ისე გამიკვირდა ტიტრებზე რომ დავინახე რომ კი ძალიან აუცილებელია რომ დაიწეროს იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდეთ ვინ მღერს ეთერიოსებიძე მხიარული რომანი მოიტაცეს თამარქალი აი ეს ფილმები ხო გავად რომ მოვლენ თაობები რომ საერთოდ არ იცოდინება ვინ არიან ისინი. ამიტომ მე მგონია რომ ეს მომავალში მაინც უნდა გაითვალისწინონ რეჟისორებმა და დაწერონ ვინ არის. წარმოუდგენელია რა უცილებლად ასეც იქნება, იმიტომ რომ გარკვეულწილად უკვე კანონმდებლობა სხვადასხვა
კანონები ავალდებულებს არამხოლოდ რეჟისორს ზოგადად ისეთი ტენდენცია წარმოვიდა, რომ ავალდებულების გარდაც სურვილიც იქნება დარწმუნებული. ურაბღების მიღმართებოდა, როგორც მე მივხვდი, უბრალოდ ეს არისო მიზანი მიმართული რაღაცა ის, კი არა? აი უბრალოდ ურაბღების მიღმა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მთელი გადაცემა ვისაუბრეთ და მთელი გადაცემა გავიდა ორ წამში ჩემთვის პირადად. იმდენი თემა დაგვრჩა, რომელზეც ჩვენ არ გვისაუბრია. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად 2021 წელს უნდა შევხვდეთ ერთმანეთს ფორტუნა სტუდიაში და კიდე უფრო მნიშვნელოვანი, პოზიტიური და საუკეთესო სიახლეებით. ერთადერთი რაც მინდა მე ჩემს მსმენელს ვუთხრა, რომ მე მგონია დროა უკვე იმაზე დავფიქრდეთ, კაცობრიობას რატომ დაუდგა ესეთი დიდი ამოცანა. ჩვენ გადარჩენის პირას ვართ, ჩვენ უნდა გადავირჩინოთ თავი და მე მგონი ჩვენ თვითონვე უნდა გადავირჩინოთ, იმიტომ რომ აი ძალიან ხშირად გაგვიგია ეს, რომ რასაც სამყაროში გაუშვებ უკან გიბრუნდა ხომერანგები ვიბრუნდა. Всем мохта мართლა. ჩვენ ძალიან ბევრი სიბოროტე გაუშვით სამყაროში, ძალიან, ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ელემენტარულად სულ ცოტა ხნის წინ მე ვთქვი ზუსტად ის რაც სხვასაც უჭირს, ხო? იგივე თუნდაც წამალთან დაკავშირებით, რომ ძალიან გავრცელდა და ვთქვი, რომ კი, მართლაცია. მეც ისე მიჭირს, როგორც სხვას, მაგალითად, იმიტომ რომ მაშინ ამეღო 10 წამალი მოვაჭრებინე და 6 წამალი ავიღე. მე რა მოხდა ამაში? სათაკილო არის რამე, ან რაღაც, ხო? აკაც იპოვეს. აი ვიღაც ქალმა აკაც კი გამოხმაურება გააკეთა. ისეთი აი არაადამიანური რო აი გავოგნდი, იცით და მე მინდა რომ რაღაცნაირად აი სწორედ 2020 წელს რომელიც ახლა როგორმე უნდა გავაცილოთ რა. როგორმე უნდა გავაცილოთ რომ იქნება მეტი, აი რა ვიცი, აი ყოველდღე რაღაცა შეიძლება ინფორმაციები გვესმის. თელი ფეყნიერების ანუ ზოგადად ჩვენი არსებობის განმავლობაში ყველაზე ცუდი წელია. ხო და იცი რა არის, ამიტომ ჩვენ უბრალოდ იმაზე უნდა დავფიქრდეთ რომ დედა ვიღაც კორონა კი არ შემოვიდა და რაღაც კორონა ჩვენ დავმართეთ ჩვენ თავს ეს საშინელება. ჩვენ იმუნიტეტი დავიქვეითეთ უბრალოდ ამდენი სიბოროტით. ჩვენ უკვე ბრძოლის უნარიც აღარ გვაქვს და აი ეს მინდა ვთქვა ჩვენ ხალხს, რომ ცოტა დავფიქრდეთ რა იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ვეფეროთ ერთმანეთს, მეტი პოზიტივი გავუშვათ, რომ იქნება სამყარო მობრუნდეს ჩვენსკენ, თორე განაწყენებულია ჩვენზე. გამწყრალია ჩვენზე სამყარო. აი ეს არის, აი ეს მინდოდა მე თქვა და გისურვოთ მინდა რომ შვიდობით შეხვედროდეთ 2021 წელს და შვიდობით ჩაგვეტარებინოს ეს ყველაფერი მე უკვე 2020 წლის მთელი წლის მანძილზე, რომ ნუ რაღაცნაირად დაგვეძლიოს აი ამ ძალიან დიდი სირთულეებისთვის და ღმერთმა აკმაროს საქართველოს აი ეს ამდენი დანაკარგი. და არ ამბობ მე ხოლმე სანამ წელია არ დასრულდება იმ წელზე არასოდეს ცუდად არ საუბრობ ეს ასეთი, თუმცა ხო თული აღარასოდეს აღარ განმეორებული იყოს მსგავსი წელი, ამას ვუსურებ მთელს მსოფლიოს და რა თქმა უნდა მთელს საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საუკეთესო ეთერის ჩუქებისთვის. მადლობა.